მოგესალმებით. დღეს 4 შაბათია, 19 საათი. პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს სამედიცინო გადაცემა იმპულსი ირაკლი ფარულავასთან ერთად. კორონავირუსის გარშემო შექმნილმა სიტუაციამ ადამიანებს ყველაფერთან ერთად ფსიქიკურ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემებიც შეუქმნა. ემოციური ფონი და ფსიქიკური ჯანმრთელობა პანდემიის პირობებში სპეციალისტებს შორის სულ უფრო ხშირი მსჯელობის საგანია და სწორედ ეს იქნება ჩვენ დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა. მეორე ნაწილში ინფექციონისტთან ერთად შევეხებით კორონავირუსის ახალი შტამების და ვაქცინაციის თემას, ხოლო მესამე ნაწილში ნაადრევი მშობიარობის და დღინაკლული ბავშვების თემაზე ვისაუბრებთ. ეხლა კი გადაცემის მთავარი თემა COVID-ის შემდგომი ფსიქიკური პრობლემები. ნახოთ ვიდეო და შემდეგ სტუდიის სტუმარი შემოგვიერთდება. საფლიოში მილიონობით COVID გადატანილს ექმნება ჯანმრთელობის სხვადასხვა პრობლემა. უზიანდებათ ნერვული სისტემა, კარგავენ კონცენტრაციის უნარს, უქვეითდებათ მეხსიერება, უვითარდებათ ნევროლოგიური დაავადებები, სუნთქვის უკმარისობა, გულ-სისხლძარღვთა პათოლოგიები. ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრი და ექსპერტები მსოფლიოს გარშემო ცდილობენ დაადგინონ COVID-19-ის მოკლევადიანი და გრძელვადიანი ეფექტი ადამიანის ჯანმრთელობაზე. გაიგონ ვის და რატომ უხანგრძლივდება დაავადება. ბრიტანეთის გაერთიანებული სამეფოს ნულმა სტატისტიკურმა სამსახურმა 20000-ზე მეტ ადამიანზე დაკვირვების შედეგად ნახა, რომ მათ 13.7% სიმპტომები 12 კვირის შემდეგაც ჰქონდა. COVID-ის შემდგომი გართულებებით დაახლოებით 30%-ის რეჰოსპიტალიზაცია ხდება. ძირითადად ეს არის სასუნთქი სისტემის გართულებები, გახანგრძლივებული პნევმონიის ჩამოყალიბება. ასევე ხშირია შემთხვევები, როდესაც კორონავირუსის შემდეგ ხდება ქრონიკული დაავადებების გამწვავება, რაც საჭიროებს დამატებით გამოკვლევებს და მკურნალობის შეცვლას. ხშირია კიდურების დაბუჟების შემთხვევები, რაც პაციენტებს თრომბის წარმოქმნის შიშს უქმნის. ზოგჯერ შემაწუხებელ შეგრძნებებს დროს ჭირდება, რომ თავი სით გაიარონ. ზოგჯერ ნევროლოგის დახმარება ხდება საჭირო. მნიშვნელოვანია ფსიქოლოგიური პრობლემები, რაც ზოგადად ეპიდემიებს, პანდემიებს მოაქვს. მაგალითად, каранტინში ან თვითიზოლაციაში მყოფი ადამიანის ფსიქოლოგიური მდგომარეობა, რაც გამოწვეულია სტრესული სიტუაციით, ინფექციის მიმართ შიშით. ცხადია, ეს ყოველივე ადამიანის ემოციურ სფეროში სერიოზულ ცვლილებებს იწვევს. როგორ უნდა გაუმყოლოთ დაძაბულობას კორონავირუსის პირობებში და რა პრობლემები ჩნდება COVID-ის გადატანის შემდეგ? ამ თემაზე ჩვენ შეკითხავს ფსიქოლოგი ირმა ფეიქრიშვილი პასუხს. მოგესალმებით ქალბატონო, მადლობა სტუდიაში. მოგესალმებით. თემა, რომელიც არ კალგავს აქტუალობას, იმიტომ რომ პრაქტიკულად COVID პანდემიის დაწყებიდან დღემდე არამარტო სომატურ დაავადებებთან მიმართებაში, არამედ ფსიქიკურ პრობლემებთან მიმართებაშიც ძალიან ბევრი ახალი პრობლემა გამოიკვეთა და სულ უფრო ხშირად საუბრობენ პოსტ-COVID სინდრომზე, რომელიც ფსიქიკური ჯანმრთელობის კუთხით ძალიან საყურადღებოა. ალბათ, სანამ აი პოსტ-COVID პრობლემებზე ვისაუბროთ ფსიქიკური ჯანმრთელობის კუთხით, მანამდე მაინც ალბათ ბევრი ადამიანი მოგმართავთ შეკითხვით, როგორ გაუმკლავდეთ კორონავირუს პანდემიის დროს არსებულ იმ შიშს, დაძაბულობას და სტრესულ ფაქტორებს. მადლობა შეკითხვისთვის. ბოლო პერიოდში სულ ამ თემაზე მიწევს საუბარი და მესმის, რატომ არის ასეთი დიდი დაინტერესება, იმიტომ რომ ყველაზე დიდ პრობლემად ამ წუთას ჩვენთვის მთლიანად საზოგადოებისთვის იქცა ზუსტად ეს პრობლემა, რომ დავძლიოთ როგორმე მოვერიოთ ამ პანდემიას. COVID იყო აბსოლუტურად მოულოდნელი, გაუაზრებელი, ძალიან დიდი სტრესი, რომელსაც მოყვა სრული ისტერია, გაუგებრობა და დაუცველობა, რაც საერთოდ ზოგადად საზოგადოებისთვის ძალიან რთულად გადასატანია, იმიტომ რომ არავინ არ იცოდა რა უნდა გაეკეთებინა. შესაბამისად საზოგადოება ძალიან დაიბნა და მივიღეთ სურათი, რომ ადამიანები უბრალოდ იმდენად შეშინებულები არიან, რომ ხშირ შემთხვევაში სომატური დაავადებები სწორედ ფსიქიკის დაკვეთით ხდება ხოლმე. იმიტომ რომ ჩვენ კვლევები, რომელიც ტარდება ბოლო პერიოდში, მათ შორის თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით, მიუთითებს, რომ ეს ნეიროტროფული ვირუსია და არა მარტო სხვადასხვა ორგანოზე თავის ტვინზეც მნიშვნელოვან გავლენას ახდენს და შემცირებ თავის ტვინში რუხი ნივთიერების შემცირებაზეც საუბრობენ სპეციალისტები. ეს კი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია და ალბათ ამის გამო თქვენთან პაციენტების რაოდენობაც მომატებულია და ადამიანებს
ხშირად უჩნდება შეკითხვა და თემაც ბუნებრივია აქტუალურია. რა თქმა უნდა, როდესაც ადამიანი დაბნეულია და ყველაფერს მოუმზადებელი ხდება და ძალიან დიდი შიში ხდება, შესაბამისად სხეულიც არ არის მზად იმისათვის, რომ გაუმკლავდეს სხვადასხვა პრობლემას. რა თქმა უნდა, ფსიქიური პრობლემები ბევრად უფრო გამძაფრდა, დამძიმდა. ჩვენ სოციალური არსებები ვართ, ადამიანს აუცილებლად ჭირდება სოციუმში ყოფნა და წარმოიდგინეთ, დავკარგეთ სრულად თავისუფლება და აღმოჩნდით სრულ იზოლაციაში და ამა ყველაფერი დამძიმა და გართულა. ამას დაერთო ისიც, რა თქმა უნდა, რომ შესაძლოა შემცირებული ქონდა სოციალური კონტაქტები სიცხო და ამ ყველაფერს რადიკალური ცვლილება. ეს რადიკალური, იცით რა არის? მაშინ, როდესაც ადამიანი თვითონ ირჩევს, რომ სოციალური ურთიერთობები შეამცირდეს და იყოს სამსახური დაკავებული, რაღაცით დაკავებული, ეს კიდევ ისე მტკივნეულად არ აისახება იმასთან შედარებით, როდესაც იძულებულია, რომ ეს ყველაფერი შეზღუდოს, ხომ? ჩვენ იძულებული ვიყავით, რომ ყოფილიყავით სახლში გამოკეტილი და აბსოლუტურად სოციუმთან გაგვეწყვიტა კავშირი. ერთადერთი დარჩა საშუალება ინტერნეტი, რომელიც იმდენად დამღლელი გახდა, რომ ძალიან რთული მდგომარეობა შეიყვანა, თუნდაც ბავშვები, თუნდაც მოზარდები განსაკუთრებულად, მიუხედავად იმისა, რომ მათთვის საათობით დროის გატარება კომპიუტერთან ტექნოლოგიურად სამწუხაროდ არ აღმოჩნდეთ მომზადებული, მიუხედავად იმისა, რომ გლობალიზაცია ძალიან სწრაფად ვრცელდება მათ შორის ჩვენს ქვეყანაში, მაინც არ ვიყავით მომზადებული ისეთი გადატვირთული ინტერნეტ გრაფიკისთვის, რომელიც კოვიდ პანდემიამ გამოიწვია. ნამდვილად, და განსაკუთრებით ეს ბავშვებს მოუწიათ. მშობელი ზის სახლში მუშაობს და იძულებულია, რომ ბავშვი რაღაცით დააკავოს, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ არის. არ მუშაობს ბაღი, არ არის სკოლა და ისევ მოგვევლინა მხსნელად ინტერნეტი. რა თქმა უნდა, ეს იყო ერთადერთი საშუალება ალბათ იმ წუთას და ამან თავის შედეგიც გამოიღო. აუცილებლად მინდა შევეხო იმას, რომ თვითონ კოვიდ გადატანილ პაციენტებს, რა თქმა უნდა, გარკვეული პრობლემები უჩნდებათ. ფიზიოლოგიური პრობლემები, რომლებიც გამოიწვია აი ამ დაავადება, მაგრამ მაინც ჩემი სფერო ფსიქიკა და აი ფსიქიკურ პრობლემებს მინდა რომ შევეხო, იმიტომ რომ მათ გადაიტანეს ეს ყველაფერი და დაინახეს რაღაცა საშინელება. თვითონ შეიძლება ეს მარტივადაც გადაიტანეს, მაგრამ წარმოიდგინეთ, ისინი იყვნენ კოვიდ სასტუმროებში, სადაც ძალიან მძიმე პაციენტები ხდებოდნენ და გადაყავდათ მერე სასწრაფოდ საავადმყოფოში. ან მოუწიათ საავადმყოფოში ყოფნა, შეიძლება თვითონ პაციენტი არ იყო მართვით სუნთქვაზე, მაგრამ ხედავდა როგორ რთულ მდგომარეობაში ვარდებოდა მასთან ერთად მყოფი პაციენტი და ეს ყველაფერი იყო გამძაფრებული შიშის ფონზე და დაიწყო შფოთვა, რაც მასიური მატების საბაბი გახდა შფოთვის და აი ეს შფოთვა დარჩა მათთან მუდმივად და შფოთვითი აშლილობები და აი ეს ტრავმული გამოცდილება დარჩა მათთან. თქვენ წარმოიდგინეთ, უკვე ფსიქოლოგები იმაზე საუბრობენ, რომ კოვიდ გადატანილ პაციენტებს უნდა ვუმკურნალოთ და მიუდგეთ პოსტტრავმული პერიოდის გადატანის, აი როგორც ვმუშაოთ პოსტტრავმულ პერიოდზე, აი ისევე უნდა ვიმუშაოთ მათთან, იმიტომ რომ მათ ისეთი ტრავმა გადაიტანეს ფსიქოლოგიური, რომლის გადამუშავებაც არც თუ ისეთი მარტივია. შესაძლოა ამ ეტაპზე რაღაცა გარკვეულ რესურს იყენებს და ცდილობს ამის მართვას, მაგრამ შემდგომში რა შეიძლება თავს ჩვენ არ ვიცით. განსაკუთრებით ეს ბავშვებს და მოზარდებს ეხება. დიახ, ალბათ უცნაურია ეს ფაქტი, რომ რაღაც პერიოდის შემდეგ შეიძლება დაავადება მსუბუქად გადაიტანოს ადამიანმა, მაგრამ დაავადების შემდგომი სიმპტომები, ანუ სომატური ცვლილებები ცალკე გადავიტანოთ, იმიტომ რომ პოსტკოვიდური სინდრომის დროს შეიძლება იმდენად სერიოზული ცვლილებები დაიწყოს ორგანიზმში, რომ ლეტალური შედეგიც კი დადგეს და ამაზე ძალიან ბევრი ფაქტი მეტყოლებს, რომელიც არსებობს დაკურების შედეგად. მაგრამ უნდა აღვნიშნოთ ერთი ფაქტორი ფსიქიკური პრობლემების კუთხით, ანუ რა ცვლილებები შეინიშნება ადამიანებში, რომლებმაც გადაიტანეს კოვიდი, თუნდაც მსუბუქად, რა ჩივილები აღინიშნება და რაც უნდა გაამახვილონ ადამიანებმა ყურადღება? განსაკუთრებით ხშირად აღინიშნება ფორია, ქიშფოთვა, გამძაფრებული, რომელიც მუდმივად თან დასდევთ. ბოლო პერიოდში იმატა იპოქონდრიის შემთხვევებმა, როდესაც ადამიანს უკვე შიში აქვს საკუთარი ჯანმრთელობის გამო და იწყებს უზომოდ ბევრ კვლევას და არ ჯერავს ერთი ექიმის, მეორე ექიმის და ეს კვლევა გრძელდება უსასრულოდ და მიუხედავად ამისა მაინც ვერ იჯერებს, რომ არის ჯანმრთელი. ამავე დროს იკლო მეხსიერება ძალიან ბევრი კოგნიტური უნარი დაქვეით და აი კოგნიტური პრობლემები შეექმნათ ადამიანებს, უჭირთ დამახსოვრება, გაუჭირდათ აზროვნება, სწრაფი აზროვნება, ანუ აზროვნების კუთხით ცოტა ნელა იწყებენ და აღქმის უნარიც ცოტა თითქოს დაქვეით და მაგრამ ეს რა თქმა უნდა ყველა ადამიანში ერთობლივად და ერთნაირად არ ვლინდება. ძალიან
მნიშვნელოვანი ადამიანებს ალბათ გაუჩნდება ჩეკითხვა, ეს ყველაფერი გაივლის თუ ეს შეიძლება დარჩეს ცხოვრების ბოლომდე და რა პერიოდი ჭირდება, როგორია დაკვირვების შედეგი, თუნდაც და უკვე იმდენი ხანია გრძელდება პანდემია, იმდენი წელია, ესე რომ ვთქვათ, რომ შეიძლება რაღაც გარკვეული დასკვნის გამოტანა. რა პერიოდი გრძელდება ეს კოგნიტიური ფუნქციების შემცირება? ეს შეკითხვა ძალიან ხშირად ჩნდება. იცით რა შეა საქმე? საერთოდ ზუსტად აი ესეთი კონკრეტული რეცეპტი იმისა, რომ მაგალითად ერთ თვეში გაივლის კოგნიტური უნარების პრობლემა, ორ თვეში გაივლის მეხსიერების პრობლემა, ან სამ თვეში გაივლის აი ეს შფოთვა, ამის პირდაპირ უშუალოდ დადება რეცეპტი, აი ამის ნამდვილად შეუძლებელია, იმიტომ რომ თითოეული ადამიანი არის ინდივიდუალური, არის განსხვავებული და ყველას აქვს თავისი უნარი სხვადასხვა პრობლემის დაძლევის. ამას ერთვის ისიც, რომ ყველა ადამიანი ერთნაირად არ მუშაობს თავის კოგნიტურ უნარებზე. აუცილებელი არის, რომ კოგნიტურ უნარებზე დავიწყოთ მუშაობა, დავიწყოთ მეხსიერების ვარჯიში, ტრენინგი, გავაკეთოთ გარკვეული სავარჯიშოები, ხშირად დავიკავოთ ხელში კროსვორდი, შევავსოთ ისინი და აი ამის საშუალებით დავეხმაროთ საკუთარ თავს, რომ დავძლიოთ კოგნიტურ უნარებს. ადამიანები კოვიდის გაატანის შემდეგ ფიზიკურ ვარჯიშს და კუნთების ვარჯიშს უფრო მეტ დროს უთმობენ, ვიდრე თავის ტვინის ვარჯიშს. ვერ ვიტყვი, რომ ეს ნაკლებად მნიშვნელოვანია, აი რაღაც ფიზიკური ვარჯიში. ნაკლებად მნიშვნელოვანი, უბრალოდ გასაგებია, თუმცა ვიცით, რომ კუნთოვანი ვარჯიში არის აუცილებელი იმ სომატური ცვლილებების აღსადგენად და იმ პროცესების აღმოსაფხვრელად, ხოლო თავის ტვინის ვარჯიშები იმ კოგნიტიური უნარების აღსადგენად, რაც რეალურად კოვიდის შემდეგ. არა, აუცილებლად უნდა აღნიშნო, რომ ფიზიკური ვარჯიში არა მარტო ფიზიკური, ანუ სომატური მდგომარეობის გასაუმჯობესებლად გვჭირდება, არამედ ზუსტად ფსიქიური პრობლემების მოსაგვარებლადაც. იმიტომ რომ როდესაც სხეული ვარჯიშობს, აი მაგალითად ფეხი, ხელი მონაცვლეობით ვარჯიშობს, ზუსტად ისეთივე რიტმით და ისეთივე ტემპით ვარჯიშობს ჩვენი ტვინის ჰემისფეროები და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ არა მარტო კოგნიტური უნარების გაუმჯობესებაზე ვიმუშაოთ, არამედ ფიზიკურადაც აქტიურები ვიყოთ, იმიტომ რომ ზუსტად ერთმანეთთან გადაჭრილია ეს და ადამიანის ფსიქოსომატური არსებაა. ცალცალკე, კი, ცალცალკე ვერც ერთი ვერ ვითარდება ერთად. ძალიან საინტერესოა, როგორი შეიძლება იყოს ეს ყველაფერი განსაკუთრებით ხანდაზმულა საქში. როგორ შეიძლება ეს ყველაფერი აღმოხრა? თუმცა ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ, იმიტომ რომ მეორე სტუმარი ყავს ხაზზე და ასევე ძალიან მნიშვნელოვან თემაზე უნდა ვისაუბროთ. ეხლა კი უბრუნდებით ეპიდემიოლოგიურ სიტუაციას, როგორი არის პროგნოზი, საკმარისია თუ არა არსებული რეგულაციები და როდის დაუბრუნდებით COVID-დან და ცხოვრების წესს? ამ თემაზე თბილისიდან ინფექციონისტი, მედიცინის დოქტორი მაია ბუცაშვილი ჩაგვერთვება. მოგესალმებით ქალბატონო მაია, მადლობა ჩართვისთვის. ქალბატონო მაია, ზოგადად როგორ შეაფასებით COVID პანდემიის რეგულირების კუთხით ქვეყანაში არსებულ მდგომარეობას? რატომ გვაქვს ზოგადად გარდაცვალების ესეთი მაღალი რიცხვი, თუნდაც მეზობელ ქვეყნებთან შედარებით? ჩვენ ორ ნაწილად თუ გავყოფ ამ პასუხს, ერთი ეპიდემიოლოგიური, ვთქვათ, მართვა როგორ ხდება, ანუ ეპიდ სიტუაციის და მეორე კლინიკური მართვა. ეპიდ სიტუაციას რაც შეეხება და რეგულაციებს, ყოველთვის ამას ვამბობ და ისევ იგივენაირად რჩება, რეგულაციებს აღსრულების პრობლემა აქვს სამწუხაროდ და ეს ინფექციის გავრცელებას ხელს უწყობს. კერძოდ დაწესებული რეგულაციები არ სრულდება უმეტესწილად, მაგალითად ძალიან ესეთი, ვთქვათ, გულსაკლავი საყურებელია, როცა ხედავთ, რომ კონტაქტში მყოფები და თვით ინფიცირებულებიც კი თავისუფლად გადაადგილდებიან და ამიტომ ეს ძალიან დიდი პრობლემაა და ასევე აღსრულებასთან დაკავშირებით სამწუხაროდ აი ჯარიმების ჩამოწერა და აი ამ ტიპის, ვთქვათ, შერბილებული დამოკიდებულება ადამიანებში იწვევს განცდას, რომ აუცილებელი არ არის რეგულაციების დაცვა. ალბათ ამის ფონზე ბუნებრივია შეკითხვა ჩნდება 1 დეკემბრიდან COVID პასპორტებთან მიმართებაში, რამდენად მოხდება ამ COVID პასპორტების რეგულირება და ამოქმედება თუ არა რეალურად COVID პასპორტები, თუ დარჩება უბრალოდ დოკუმენტად. ეს კიდევ ცალკე საკითხია. დიახ, ესეც კითხვის ნიშანი ჩნდება და იმედი დავიტოვოთ, რომ ეს მაინც აღსრულდება, იმიტომ რომ კიდევ მეორე აღსრულებაში ძალიან გვიჭირს. შესაბამისად, როცა ახალ რეგულაციებზე ვლაპარაკობთ, ზოგადად რაც ნაკლებ ახალ რეგულაცია შემოვიდან და ადამიანებს გაურთულებ ცხოვრებას მით უკეთესი, მაგრამ არსებულები მაინც ნამდვილად უნდა შესრულდეს და არ უნდა იყოს განცდა, რომ არავითარი, ვთქვათ, რეაგირება არ მოხდება თუ ამას არ დავიცავთ. რაც შეეხება კლინიკურ მართვას, ამასთან დაკავშირებით კოლეგები არ მიწყენენ, მაგრამ სამწუხაროდ კლინიკურ მართვაში დიდი პრობლემებია, აშკარაა ეს, იმიტომ რომ
ლეტალობის ამხელამაჩვენებელი პრინციპში უკვე მიუღებელია. ეს ენდავსება იმ ციფრებს, რაც მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებს, იტალიას ჰქონდა პანდემიის დასაწყისში. ეს კომპეტენციის პრობლემაა, ქალბატონო მაია, კომპეტენციების პრობლემაა თუ ჰოსპიტალური სექტორის მოუმზადებლობის პრობლემა? ანუ რამ გამოიწვია ესეთი მაღალი რიცხვი? იმიტომ რომ პრაქტიკულად 1 მილიონ ადამიანზე შემთხვევების რაოდენობით და გარდაცვალების რაოდენობით მე მგონი ათეულშიც ვართ. აქედან გამომდინარე, ეს რას უკავშირდება? როგორ შეაფასებდით ამ სიტუაციას? რამდენიმე ფაქტორია, ნუ ერთი ისიც არის, რა თქმა უნდა, რომ აუცრელი პოპულაცია დიდია ჩვენთან და აუცრელებში მაღალია სიკვდილობის მაჩვენებლები, მაგრამ მარტო ეს არ არის მიზეზი. კლინიკურ მართვასთან დაკავშირებით კიდევ მეორე, ჩვენ ფაქტიურად ვერ გავიზიარეთ დასავლეთის ქვეყნების გამოცდილება, იმიტომ რომ მათ გააუმჯობეს ეს აშკარად კლინიკური მართვა, მაგრამ ეს ინდივიდების ბრალი არ არის. ანუ ექიმებს ალბათ კლიენტად გადაბრალება არ შეიძლება, იმიტომ რომ COVID კლინიკები, როდესაც იხსნება, იმ ტრენინგის ის მოცულობა, რასაც ისინი გადიან, არ არის ადეკვატური ნამდვილად და ეს სულიად ახალი დაავადება, ახალია ყველაფერი, მართვის სტილი, განსაკუთრებით ინტენსიური თერაპიის და რეანიმაციის სფეროში. იმხელად რო გავიდა, რომ იმასაც კი მოასწრებდნენ, მაგალითად, რომ სპეციალისტების ჯგუფი მივლინებული იყო იმ ქვეყნებში, რომლებმაც ჩვენზე ადრე გადაიარეს ეს და ბევრი გამოცდილება მიიღეს, მაგალითად 2-3 თვიან სტაჟირებებზე რომ გაგვეშვა კლინიცისტები, განსაკუთრებით რეანიმატოლოგები. ფაქტიურად ადამიანები აი ფრონტის ხაზზე გაყვავთ ისე, რომ მომზადებულები არ არიან ისინი ამისთვის და ეს არ არის სტანდარტული რესპირაციული დაავადება, რაზეც ისინი მიჩვეულები იყვნენ მანამდე. ეს ძალიან დიდი პრობლემაა და მეორეც, მონიტორინგი არ ხდება კლინიკებზე კარგად. რამდენიმე ცენტრალური კლინიკა შეიძლება იცავს პროტოკოლებს, მაგრამ ძალიან ბევრჯერ ვნახავთ გამოწენილ პაციენტებში, მე ძალიან ბევრ პაციენტს მართავ როგორც დისტანციურად სტაციონარებში, როცა არიან, მაშინაც ვხედავ და როდესაც გამოეწერებიან ამ დანიშნულებებს და ძალიან ბევრი თვით შემოქმედება, განსაკუთრებით რეგიონების კლინიკებში. ანუ ისეთ უცნაურ დანიშნულებებს ვნახავთ, რომელიც არც ერთ პროტოკოლში არ არის. ეს არ ვიცი, ალბათ ისევ იმით არის გამოწვეული, რაც ეღონ თქვი, რომ ტრენინგის ნაკლებობა და ზოგადად საქართველოში ეს პრობლემა ჩვენ გვაქვს, სტანდარტიზაცია ნაკლებია. უნდა იყოს რაღაც აუდიტი, შემოწმება ამისთვის, არსებობს კლინიკური ჯგუფი და ის უფრო ქმედითი უნდა გახდეს, რომელიც გააკონტროლებს პროტოკოლის შესრულებას. და ეს ყველაფერი რომ არ მოხდეს, აუცილებელია ზოგადად ვაქცინაცია. ამაზე თან ხვდებით. ვაქცინაციის ტემპის გასაზრდელად საინფორმაციო კამპანია ხომ არ უნდა გაძლიერდეს, ხალბატონ მაია? ზოგადად 60 წელს გაცილებულ ადამიანებში ფინანსური სტიმულების მექანიზმის ამოქმედების შემდეგ 10000-ზე მეტი ადამიანი ჩაერთო ვაქცინაციაში, რაც იმას ნიშნავს, ეს ადამიანები უბრალოდ ანტივაქსერები კი არიყვნენ, რაღაც გარკვეული მოტივები ჭირდებოდათ, რომ მიეღოთ მონაწილეობა. რა უნდა გაკეთდეს ვაქცინაციის სტიმულირებისთვის? პირველ რიგში არ უნდა იყოს რაღაცა ესეთი ტონი, რომელიც ადამიანებს აღიზიანებს, რაღაცნაირი მუშტით აუცილებლად მოწოდება, რომ ყველანი ვაქცინაზე. ამ სტილში არ უნდა იყოს. ყველაზე მიუღებელი ჩვენთვის და უცნაური ერთი შეხედვით შეკითხვებზეც პასუხი მშვიდად და წნარად უნდა გავცეთ. ბევრი ინდივიდუალური მუშაობა უნდა მიდიოდეს. მაგალითად, ეს კამპანია, რომელიც დაავადებათა კონტროლის ცენტრმა დაიწყო, მარათონი, ანუ კარდაკარ სიარულის რეგიონებში, ძალიან კარგია, ოღონდ ცოტა დაგვიანებულია, რესურსი გასაგებია, რომ ამას ბევრი უნდა და რთულია, მაგრამ ამ ტიპის კონტაქტი პირადი ადამიანებთან, განსაკუთრებით რეგიონებში და მათ კითხვებზე პასუხის გაცემა ძალიან მნიშვნელოვანია. შეიძლება ერთი შეხედვით ის ციფრი არ მოგვეწონოს ჩვენ, რაც დაიდოს შედეგად, მაგრამ თითო ადამიანის დარწმუნება ეხლა უკვე ძალიან რთულია და ძალიან დიდ რესურსს საჭიროებს. აი ამ ტიპის მუშაობა უფრო გჭირდება, ვიდრე რაღაცნაირი ზოგადი ფრაზები და მოწოდებები. აი ბა, მიუხედავად იმისა, რომ რეალურად ვაქცინაციის ტემპი დაბალია, გარკვეულწილად გამოიკვეთა ტენდენცია, რომ პირველი და მეორე დოზით იმ ვაქცინირებულებს შორის გარკვეულწილად თანაბარი ციფრები, ანუ ადამიანებმა, ვინც პირველი დოზით მიიღო გადაწყვეტილება, ისინი უკვე მეორე დოზითაც იცრებიან და ბუნებრივია, ბევრი არის მსურველი, ვინც ბუსტერულ დოზებზეც თანახმარი და ძალიან ბევრი შეკითხვა ჩდება. რამდენად ეფექტურია ბუსტერად თუნდაც სხვა ვაქცინის გამოყენება, იგივე სინოფარმის ორი დოზის შემდეგ ფაიზერის ან პირიქით თუნდაც, და როგორია ეს პრაქტიკა, რას გვაჩვენებს უცხოური პრაქტიკა და როგორია სპეციალისტების შეფასება? ბუსტერთან დაკავშირებით მაინც დიდი არ არის კვლევები. რეალურად ფაიზერი ბუსტერ
ფაიზერის გამოყენება უცხო დოზად ყველაზე მეტად შესწავლილი საკითხია და კარგად მუშაობს. ასე თუ ისეა, ვთქვათ, ლოგიკა სამედიცინო არ ნახობს, რომ ბუსტერი სხვა ვაქცინით წინააღმდეგ ჩვენები არ არის და ვთქვათ, ლოგიკურია მისი გამოყენება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღეს მდგომარეობით ბუსტერს უფრო მეტად თითქოს ფაიზერი თურჩევენ ხოლმე, თუმცა კიდევ ვიმეორებ, რაღაცა ძალიან წარი მტკიცებულებები ამ მიმართულებით არ არსებობს. და ფაიზერზე წეღანდელ კითხოს მინდა ერთ მომენტად, 60 წელს გადაცილებულების წახალისებასთან დაკავშირებით, ამაზე ცოტა სკეპტიციზმიც იყო, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ასეთი წახალისების მექანიზმები სრულად მისაღებია, იმიტომ რომ ეს არის სახელმწიფოს ინტერესი, ეს არ არის ინდივიდუალური ჯანმრთელობა, ხო, სახელმწიფო ვალდებულებაა და ინტერესი, რომ რაღაცა მექანიზმებით ადამიანები დაითანხმოს და წახალისება, თუნდაც ფინანსური, ეს მიღებული ფორმაა და ბევრ ქვეყნებში სხვადასხვა პროგრამებში გამოიყენება და აშკარად ნახეთ, რომ იმუშავა და ამ ტიპის რაღაც ღონისძიებებიც მისასალმებელი მეჩვენება. და ფაიზერზე საუბრობთ, ანუ ახალ სამკურნალო პრეპარატებს უნდა კითხო, რომელმაც საკმაოდ კარგი შედეგები აჩვენა და თორსტები ანუ დროზე ადრე შეწყდა გამოკვლევები, ანუ პრეკლინიკური კვლევები. რამდენად გარდამტეხია ეს მომენტი პანდემიის მართვაში, ანუ პრეპარატის გამოჩენა შეცვლის თუ არა პანდემიის სურას და გარკვეულწილად უარყოფითი მხარე ხო არ ექნება, ანუ ადამიანები, ვინც არაპირებდა ვაქცინის მიღება, დაელოდება ფაიზერის პრეპარატს და როდის შეიძლება გაჩნდეს თუნდაც ეს პრეპარატი ჩვენს ქვეყანაში? ზოგადად ანტივირუსულმა პრეპარატებმა აშკარად დაიგვიანა, აქცენტები გადატანილი იყო ვაქცინაზე და ეს გასაგებიც არის და ანტივირუსული პრეპარატები ბევრად უფრო ადრე იყო მოსალოდნელი, გაჩნდებოდა და დააგვიანა. აი მოლნუპირავირიც მაგალითად ახლახანს ბრიტანეთმა დაარეგისტრირა, ასევე ფაიზერი პრეპარატი. ანუ უფრო გამოჩნდა ჰორიზონტზე უკვე ანტივირუსული პრეპარატებიც, მათ თავიანთი დანიშნულება აქვს, ისინი რა თქმა უნდა ვაქცინებს ვერაფერ ვერ ჩაანაცვლებენ, მაგრამ ძალიან იმედის მომცემია მაინც, რომ მინიმუმ გართულებების და სიკვდილის რისკს შეამცირებს და ეს მკვეთრი გარდატეხა უნდა იყოს წესით პანდემიის მართვაში. გეთანხმებით იმაში, რომ როდესაც სამკურნალო მედიკამენტები ჩნდება, პრევენცია სამწუხარო ზოგჯერ ზოგიერთი ადამიანის აღქმაში უკანა პლანზე გადადის ხოლმე. მაგალითისთვის რომ მოვიყვანოთ, არის მაგალითად მომენტი აღწერილია, როდესაც შიცის მედიკამენტები გაჩნდა, კვეთრი აღმოლობა დაიწყო ინფექციებს, იმიტომ რომ ადამიანებს ზედმეტი სიმშვიდე გაუჩნდათ და პროფილაქტიკურ ზომებს აღარ იცავდნენ. იმედია COVID-ის შემთხვევაში ასე არ მოხდება და ადამიანები გააცნობიერებენ, რომ პრევენცია მაინც პირველია და სამკურნალო მედიკამენტი ვერ ჩაანაცვლებს მას. ასე თუ ისეა, ყოველ შემთხვევაში კიდევ ვიმეორებ, ძალიან იმედის მომცემი პერსპექტივა ამ ანტივირუსული მედიკამენტების ესეთი სიახლე. და აქ ალბათ უნდა მაინც პროგნოზზეც რო ვისაუბროთ, როგორ როდის შეიძლება დაუბრუნდეს შეზღუდვების გარეშე ცხოვრების ძველ წელს და როდის დაბრუნდება მსოფლიო ჩვეულებრივ რიტმში? აი როგორი არის ეს სპეციალისტების პროგნოზი, 2022-ში აღდგება თუ არა ეს ყველაფერი? ზოგადად პროგნოზები ძალიან სუბიექტურია COVID-თან დაკავშირებით. მე ჩემ თავზეც ვამბობ და ყველაზე, ჩვენი პროგნოზები ზოგადად არის ხოლმე ერთმანეთს რაღაცნაირად ემოციებზე და ვარაუდებზე დაფუძნებული. სამწუხაროდ ეს ვირუსი არ გვაძლევს პროგნოზირების საშუალებას, იმიტომ რომ ყოველთვის რაღაც გაუთვალისწინებელი შემოტრიალებებია ხოლმე. მაინც იმედს ვიტოვებთ, რომ 2022 წელი პანდემიის დასრულების წელი უნდა იყოს. რა თქმა უნდა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ კორონავირუსი გაქრება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პანდემიის დასრულების წლად შეიძლება ვივარაუდოთ, რომ 2022 წელი უნდა აღმოჩნდეს. თუმცა ამისთვის აუცილებელია აქტიური ვაქცინაცია. დიდი მადლობა ქალბატონო მაია საინტერესო ჩართვისთვის. დაგემშვიდობებით. ჩემს ვაყურებას კი შევახსენებ, რომ იმოს შეკითხვებს ინფექციონისტი, მედიცინის დოქტორი მაია ბუწაშვილი პასუხობდა. ეხლა კი უბრუნდებით სტუდიაში, სადაც კვირის მთავარ თემაზე, COVID-თან დაკავშირებულ ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე გავაგრძელებთ საუბარს. და ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ქალბატონო მაია, ну, როგორ შევინარჩუნოთ ჯანსაღი ფსიქიკა, ჯანმრთელო და ეს დამოკიდებულებები როგორ შეიძლება ჩამოვიყალიბოთ COVID პანდემიის პირობებში? თუმცა მაინც სანამ ამ კითხვაზე გადავალ, მაინც პირველ ნაწილში ხაზგასმულ თემაზე, ხანდაზმულ ადამიანებში როგორ შეიძლება აი ამ გართულებების, ამ დამოკიდებულების, ამ პრევენციის მართო ფსიქიკური ჯანმრთელობის კუთხით? Ну, ხანდაზმული ადამიანები განსაკუთრებულად სენსიტიურები არიან ხოლმე, ისინი ძალიან ემოციურები ხდებიან და რა თქმა უნდა, ყველაფერს ძალიან მტკივნეულად განიცდიან. ამიტომ ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ მათთვის არის ჩვენი თანადგომა, მათთან ერთად ყოფნა და
იმისი იმედი, რომ ისინი არასოდეს მარტო არ დარჩებიან და თავის პრობლემებთან ერთად მარტო არ იქნებიან. რა თქმა უნდა, მათაც ასევე ჭირდებათ ის კოგნიტური ვარჯიშები, რომლებიც დაეხმარებათ მათ აი მეხსიერების შენარჩუნებაში და სიფრთხილე, განსაკუთრებული სიფრთხილე. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო ქალბატონ მაიას, რომ თავის ინფორმაცია დაამთავრა პოზიტიური ინფორმაციით, იცით? აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მინდა ყველას ვთხოვო, რომ ყოველთვის შეეცადეთ, რომ ყველაფერი პოზიტიურად დავასრულოთ. აი ბოლოს თქვა, რომ იმედი მაქვს ძალიან დიდი, რომ 2022 წელი იქნება პანდემიის დასასრულის წელი. ჩემთვის ეს იყო ძალიან კარგი გზავნილი, იყო ძალიან საიმედო და ძალიან ბედნიერი ვარ, როდესაც მესმის ასეთი რამ. როგორ მოვიქცეთ, როგორ ავიცილოთ ეს ფსიქიური პრობლემები თავიდან? უპირველეს ყოვლისა, აუცილებლად უნდა იყოს ინფორმაცია, რომელსაც ვიღებთ, გაფილტრული და იყოს ნორმირებული. არ შეიძლება, რომ ვიყოთ მუდმივად რაღაცა პანიკის ქვეშ და მუდმივად ვუსმენდეთ ნეგატიურ ინფორმაციას. სამწუხაროდ ნეგატიური ინფორმაცია ძალიან დიდი დოზით გადის ხოლმე და პოზიტიური ინფორმაცია რაღაცა ფარდის მიღმარჩება ძალიან ხშირად. მინდა ვურჩიო, აი ყოველთვის ჩემი მიზანი ტელევიზიაში მოსვლის არის ხოლმე ის, რომ აი თქვენს გადაცემაში განსაკუთრებით რაღაცა მოვიტანო პრაქტიკული ტექნიკა, რაღაცა პრაქტიკული მივაწოდო მოსახლეობას, იმიტომ რომ იმის გარჩევა, რომ დამძიმდა ფსიქოლოგიური მდგომარეობა და ეს ჩემგან აღარ არის საჭირო, ეს ადამიანებმა ისედაც იციან, იმიტომ რომ ქუჩაში დავდივართ და ვხედავთ ძალიან შეშინებულ, ძალიან შეშფოთებულ ადამიანებს, რომლებსაც შფოთვა დასდევს უკან ჩრდილივით. პლუს ამას გართულებული სოციალური მდგომარეობა, ძალიან ბევრმა სამსახური დაკარგა, ძალიან ბევრმა დაკარგა ის ბედნიერება და ის გარკვეული შეღავათები, რომლებიც ჰქონდათ ზუსტად აი ამ კოვიდ პერიოდში. დიახ, რა თქმა უნდა, და გადატანილი დაავადება შემდგომში უკვე თავის ლექს ტოვებს და თავის ჩრდილს ტოვებს მის ცხოვრებაში და წარმოიდგინეთ, როდესაც ადამიანს ეს ყველაფერი გადატანილი აქვს და ძალიან ხშირად მსმენია ჩემთან მოსული ადამიანები ისგან, რომ იცით რა არის, აი 3-4 თვე ვიყავი მშვიდად, იმიტომ რომ კოვიდი გადავიტანე, მაგრამ გადის უკვე ეს პერიოდი და მაქვს საშიშროება, რომ შეიძლება განმეორებით დამემართოს და აი უკვე იწყება პანიკა, უკვე იწყება შფოთვა საკუთარ ჯანმრთელობაზე და ეს ყველაფერი ისე არის ჯაჭურად გადაბმული, რომ ადამიანები უკვე იწყებენ ძიებას, რომ აი რა საფრთხემელოდება და ეკრანზე, ინტერნეტში, ურცეში, სტატიებში ეძებენ ზუსტად აი ამ საფრთხეს. მინდა ყველას ვთხოვო და ვურჩიო. კარგი გამოსავალი, სწორი ინფორმაცია, კომპეტენტური ინფორმაცია, ადამიანებისგან მიღებული სწორი ინფორმაცია და არა ის ინფორმაცია, რომელსაც ხშირად არასწორი წყაროებიდან ვღებლობთ. იმიტომ რომ ვიცით, რომ იმას, ვისაც ეშინია 3-4 თვის გასვლის შემდეგ, არ იმ ადამიანების შემთხვევები, როდესაც ადამიანებს ხანგრძლივი იმუნიტეტი უყალიბდება, ეს ყველაფერი ინდივიდუალური და ადამიანებმა უნდა იცოდნენ. არსებობს დამატებითი ბუსტერული დოზები, რომელიც ნიშნავს იმას, რომ ადამიანს რომ დაემართოს, ბუნებრივია მისი მდგომარეობა, ის გაცილებთ უფრო ადვილად გადაიტანს და ამ შემთხვევაში ეს კიდევ ცალკე დამამშვიდებელი ფაქტორია და ზოგადად ის რჩევები, რომელიც თქვენ უნდა ურჩიოთ. აი მინდა რომ ურჩიო ყველას, უპირველეს ყოვლისა, როდესაც ჩვენ ვერ ავწდებით ნეგატიურ ინფორმაციას, იმიტომ რომ გაჯერებულია ინტერნეტში, უცეც ტელევიზიაში, იმიტომ რომ ჩვენი ცხოვრება არის დაძაბული ასეთი. ეს არის ჩვენი ცხოვრების ნაწილი, მაგრამ ამის გარდა არსებობს ძალიან ბევრი პოზიტიური ინფორმაცია. ხო, როდესაც წავიკითხავთ რაღაცას ნეგატიურს, უნდა შევეცადოთ, რომ თუნდაც იმ ინტერნეტში უცეში მოძებნოთ რაღაცა საინტერესო, კარგი, აი ვიღაცას და ვიღაცამ სამიტყუპი გააჩინა და რა ბედნიერება არის, გვაჩვენებენ ამას, ხო? ვიღაცამ ძალიან მარტივად გადაიტანა, გამოვიდა რომელიმე ცნობილი ადამიანი და ამბობს, რომ მართალია კოვიდი მქონდა, მაგრამ ძალიან მარტივად გადავიტანე და ვერც კი მივხვდი, რომ ეს კოვიდი იყო. და აი ყოველთვის უნდა ვეძებოთ პოზიტიური მიმართულება, ყოველთვის პოზიტიური. ჰიგიენა მარტო ხელის დამუშავება არ არის, ჯამ. აი ინფორმაციული ჰიგიენას მნიშვნელოვანი. თაუცებად, ნუ აი ეს ჰიგიენის მომენტი ხო ძალიან რთული გახდა, ეს ობსესიები განვითარდა უკვე საზოგადოებაში და ხალხი იმდენად ისტერიულად იბანს ხელებს და იმდენად ისტერიულად იცავს აი ამ სისუფთავეს, რომ ამან მე შიშები გამოიწვია, გამოიწვია თავისი კომპულსიები, როდესაც ისინი რაღაცა რიტუალებს ატარებენ იმისათვის, რომ ეს ყველაფერი აიცილონ და აი ამასობაში იმდენად ჩათრეული არიან აი ამ პროცესში, რომ ყველაფერი კარგი, რაც მათ ირგვლივ ხდება, ხდება ყურადღების მიღმა და ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია, უნდა აღნიშნო აუცილებლად ირაკლი, რომ ბავშვებზე აისახება. ძალიან მტკივნეულად აისახება. ბავშვები არიან ძალიან შეშინებულები. დაძდევთ მუდმივად შფოთვა და ეს ყველაფერი გამოწვეულია იმით, რომ მშობლებს ეშინიათ. ამიტომ თუ შეიძლება ყველაფერი მივაწოდოთ, რა თქმა უნდა,
ჰიგიენურ ნორმები უნდა დავიცვათ, მაგრამ ყველაფერი მივაწოდოთ ძალიან ფრთხილად. თამაშ-თამაშით. აუცილებლად. და ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანებმა დაიწყეს იმის გაცნობიერებაც, რომ ეს მუდმივი შიში რაღაც ხელების დანიშნულს ჰიგიენურ ანტისეპტიკის წესების ზედმიწევნად შესრულება, რომელიც ბუნებრივია ვირუსის პრევენციის ძალიან ეფექტური საშუალებაა, თუმცა ამის გარდა კიდევ ხშირ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორები რჩება თხედულობის მიღმა, მაგრამ ამ ყველაფრის გაცნობიერებას იწყებენ ადამიანები და უჩნდება შეკითხვა, როგორ შეიძლება ებრძოლონ ამას, იმიტომ რომ COVID დამდე ეპოქაში დაბრუნება გულისხმობს არა მარტო ვირუსის ელიმინაციას, არამედ იმ რაღაც გარკვეული ფსიქიკური პრობლემების ელიმინაციასაც, რომელიც ჩამოყალიბდა აი მუდმივი ხელის დამუშავების და რაღაც სანიტაიზერებით ცხოვრების სიარულის შემდეგ. ამაზე მაყურებელს აუცილებლად პირდები, რომ ჩვენ ერთ გადაცემას აუცილებლად გავაკეთებ, თუ როგორ შეიძლება ეს გარკვეულწილად შიში ინფექციური აგენტების მიმართ გადავლახოთ, რა მეთოდები არსებობს, რა სავარჯიშოები არსებობს ამისთვის და როგორ დაუბრუნდეთ COVID-ამდე ეპოქას ამ თვალსაზრისით. აი მე ვიტყოდი, რომ COVID-ამდე ეპოქას ვერასოდეს ვერ დაუბრუნდებით და არც არის საჭირო რომ დაუბრუნდეთ, იმიტომ რომ COVID-მა მოიტანა თავისი გამოცდილება, COVID-მა მოიტანა თავისი სიფრთხილე, COVID-მა მოგვიტანა ჩვენ ძალიან ბევრი რთული დღეები, მაგრამ COVID-მა რაღაცა კარგიც მოიტანა. ვერც ასე ვერ ვიტყვით, რომ ყველაფერი იყო ძალიან ნეგატიური და უარყოფითი. გვასწავლა თუნდაც ჩვენი ყოველდღიურობის დაფასება. ჩვენ ისეთი რაღაცები დავაფასეთ ცხოვრებაში, რასაც მანამდე ყურადღებას ვერ ვაქცევდით, არ ვაქცევდით, ვერ აღვქვავდით, რამდენად ღირებული იყო ჩვენთვის. მე ძალიან ბევრი რა თქმა უნდა, მოგცა საშუალება შვილებთან გაგვეტარებინა დრო, შვილიშვილთან გავატარე დრო და ეს იყო ჩვენთვის ყველაზე ბედნიერი დღეები ალბათ. მართალია სახში გამოკეტილი და ძალიან უცხო იყო, მაგრამ აი მადლობა შემიძლია გადაუხადო COVID-ს ამისთვის, რომ მომცა ეს საშუალება, რომ აი ეს ბედნიერი დღეები მქონოდა თუნდაც ამ მიმართებით. რა თქმა უნდა, პარალელურად ძალიან დიდი შიში და შფოთვა დამდევდა, მაგრამ პოზიტივი იმდენად დიდი იყო, რომ შემიძლია მადლობაც კი გადავიხადო ამისთვის. რა თქმა უნდა, COVID-მა ბევრი რამ დაგვიტოვა და ბევრი რესურსი მოგცა. მე მქონია შემთხვევა, მაგალითად მყოლია ადამიანები, რომლებიც ზუსტად COVID-ის შემდეგ გადაწყვიტეს, რომ თუნდაც ოჯახი შეექმნათ და აქამდე ბევრს ფიქრობდნენ და აღარ ფიქრეს. თუნდაც რაღაცა ახალი საქმე წამოეწყოთ და თუნდაც რაღაცა ის ნაბიჯი გადაედგათ, რომელზეც აქამდე ყოყმანობდნენ და ფიქრობდნენ, რომ არა, ჯერ აი ეს უნდა დავაგროვო, ეს უნდა გავაკეთო, ეს უნდა გავაკეთო. დაინახეს, რომ ღირებულია ყოველი ურთიერთობა, ყოველი დღე, ყოველი წუთი, ყოველი წამი და მე ვფიქრობ, რომ ადამიანებმა დროის გამოყენება ვისწავლეთ. და რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი რაც ტექნოლოგიური განვითარება, ის განვითარება, ის ტემპი, რომელიც იყო COVID-ამდე და COVID-ის შემდეგ ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან. ადამიანები ისწავლეს ბევრი რაღაცის ონლაინ გაკეთება, ონლაინ მუშაობა, ონლაინ გაკვეთილები, ონლაინ განათლება და ის სამყარო, ეგრეთ წოდებული მეტასამყარო, რომელიც არ არსებობდა COVID-ამდე, დღეს უკვე ძალიან რეალურია. თუმცა ამ ყველაფრის მიღმა ბევრი საშიშროება იმალება და უნდა ვიცოდეთ, რომ სწორად მივიღოთ სიახლეებიც და ის ინოვაციები, რაც გვხვდება თანამედროვე სამყაროში. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. სამწუხაროდ ამ ნაწილისთვის რომ ამოიწურა, თუმცა ჩვენ ამ თემას ყოველ ბუნებრივია მომავალ გადაცემებში შევეხებით. გემშვიდობები, წარმატებებს გისურვებთ. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ იმპულსი შეკითხოთ ფსიქოლოგი ირმა ფეიქრიშვილი პასუხობდა. ახლა კი ჩვენი გადაცემის შემდეგი თემა. 17 ნოემბერი დღენაკლული ბავშვების შესახებ ინფორმირებულობის საერთაშორისო დღეა და ეს თარიღი 2008 წლის შემდეგ აღინიშნება სხვადასხვა ქვეყნის სტატისტიკის მიხედვით. ახალშობილთა 3-16% დღენაკლული ბავშვები შეადგენენ. ამ თემაზე ჩვენი შემდეგი სტუმარი მეანგილოგოლოგი ირმა რამიშვილი ისაუბრებს, თუმცა მანამდე ვნახოთ სიუჟეტი და შემდეგ გავაგრძელებთ საუბარს. ყოველ წელს 15 მილიონი ბავშვი დღენაკლული იბადება. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის განმარტებით დღენაკლულია ახალშობილი, რომელიც ნაადრევად ორსულობის 37 კვირის ვადამდე იბადება. 17 ნოემბერი დღენაკლულ ბავშვთა საერთაშორისო დღეა. იგი პირველად 2011 წელს აღინიშნა და მიზნად საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას ისახავს. როგორც ვიცით, ვადაზე დაბადებული ბავშვის საშუალო წონა 3 კილოგრამია. მათგან განსხვავებით დღენაკლული ბავშვი შესაძლოა იწონიდეს 2 კილოგრამს ან ნაკლებსაც კი. რაც უფრო ადრე დაიბადება ბავშვი, მით უფრო პატარა იქნება, რადგან დღენაკლულ ბავშვს არ გააჩნია დამცავი ცხიმოვანი ქსოვილი. ნორმალურ ტემპერატურაზე მათ სცივათ. სწორედ ამის გამო დაბადებისთანავე ისინი გადაჰყავთ ინკუბატორში.
სტატისტიკით ნადრევი მშობიარობა მსოფლიოში ახალშობილთა სიკვდილიანობის ყველაზე ხშირ მიზეზს წარმოადგენს. ამასთან უკანასკნელ წლებში ბავშვების ვადაზე ადრე დაბადების სტაბილური ზრდა აღინიშნება. როგორც ცნობილია, ახალშობილები საკმაოდ სუსტები არიან, მით უფრო დღენაკლულები, ნადრევი მშობიარობა კი ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს პრობლემად რჩება, რომელსაც საზოგადოება სათანადოდ ვერ აფასებს. უნდა აღინიშნოს, რომ ნადრევი მშობიარობის შემთხვევების რიცხვის ზრდა რამდენიმე ფაქტორითაა განპირობებული. პირველ რიგში ეს არის მშობიარე ქალის გვიანი ასაკი უნაყოფობის, სამკურნალო წამლების ფართოდ გამოყენება, მშობიარობის დაუსაბუთებლად ნადრევად სტიმულაცია და საკეისრო კვეთა. ასეთ შემთხვევაში დაბადებული ბავშვების გადასარჩენად საჭიროა მაღალტექნოლოგიური ინტენსიური მოვლა. დღენაკლული ბავშვის დაბადება მშობლებისთვის სერიოზული სტრესია, მათ შვილებს ესაჭიროებათ ხარისხიანი მკურნალობა და მატერიალური თანადგომა, თავად კი ფსიქოლოგიური დახმარება. დღენაკლულობა განაჩენი არა, დედის რძე საუკეთესოა ვადაზე დაბადებული ბავშვებისთვის, განსაკუთრებით კი დღენაკლულებისთვის, რადგან ამ დროს ბავშვის იმუნური სისტემა ძლიერდება. დღენაკლული ბავშვი მზად იქნება სახლში წასაყვანად, როგორც კი ის თავისით დახმარების გარეშე შეძლებს სუნთქვას, სხეულის ტემპერატურის შენარჩუნებას და წონაში მატებას. მე ან გინეკოლოგი ირმა რამიშვილია ჩვენი შემდეგი სტუმარი. მოგესალმებით ქალბატონო ირმა, მადლობა ჩართვისთვის. მოგესალმებით, მაყურებელს მოგესალმები, მადლობას ვაგაცნებ მოწვევისთვის. ქალბატონო ირმა, პირველ რიგში მაყურებელს რომ ავუხსნათ, რა შემთხვევაში ითვლება ახალშობილი დღენაკლულად, როგორი არის ზოგადად თანამედროვე განმარტება, იმიტომ რომ ეს დღე ზოგადად ეძღვნება მეტი ინფორმაციის მიწოდებას მომავალი მშობლებისთვის და ზოგადად ადამიანებისთვის იმისათვის, რომ ეს პრობლემა აქტიურად დაინახონ. მოგესალმება, ნაადრევს უწოდებთ მე გინეკოლოგები მშობიარობას მაშინ, როდესაც მშობიარობის აქტი ხდება 22-დან 36-ში 6-7 კვირის ფარგლებში. აი, იქამდე 20 კვირამდე რუსულობის შეწყვეტა ჩვენ აღარ წეწახ. თავად ნაადრევ მშობიარობა შეიძლება დაიყოს ადრეულ ნაადრევ მშობიარობად, ანუ 22-დან 34-მდე და 34-დან ვიდრე 36-7 კვირის ვადებამდე ორსულობის შეწყვეტას ნაადრევ მშობიარობას უწოდებთ. ჩვენთვის ექიმებისათვის, მე ან გინეკოლოგებისათვის დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ვიცოდეთ რა დიფერენცირება აი ამ ფაქტებს შორის, რამ შეიძლება ეტიოლოგიურად, რა მიზეზებმა შეიძლება გამოიწვიოს ნაადრევი მშობიარობა, რასაც თანდათან მოახსენებ. აი ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ, ქალბატონო ირმა, ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ. პირველ რიგში განმარტოთ, რა პრობლემები შეიძლება შეექმნას დღენაკლულ ბავშვს და ზოგადად რით განსხვავდება დროულად დაბადებული ახალშობილისგან? რა ნიშნებით, რით შეიძლება გამოვყოთ? ძალიან კარგი კითხვა გახლავთ ირაკლი. უპირველეს ყოვლისა, როცა ჩვენ ვლაპარაკობთ დროულ ახალშობილზე, უპირველეს ყოვლისა ხას უსვამთ ახალშობილის მასას. ჩვენ თვლით, რომ დროული ახალშობილის მასა წლების განმავლობაში იცვლებოდა, თანამედროვე მიდგომით უკვე დროულად ითვლება ახალშობილი, თუკი მისი მასა შეადგენს 2500 გრამს, სიგრძე 47 სანტიმეტრს და მეც. მაგრამ ეს ხდება ძირითადად 37 კვირის ვადის შემდგომ. კამისფერი ვარდისფერი არის ჩვეულებრივად. სუნთქავს დამოუკიდებლად, ტირის აქტიურად, კარგად წოვს ზულძულს, კარგად იღებს დედის რძეს, საცხიც მეტნაკლებად გამოხატული აქვს. აი ვიზუალურად კი დღენაკლი ახალშობილის დაბადების შემდგომ კამისფერი არის უფრო წითელი, საცხის არსებობა აღინიშნება ნაკლებად, კანი უფრო გამჭვირვალი არის ვიზუალურად, სისხლძარღვთა ფენასაც კი ხედავთ. ტირილი არის ნაკლებად ინტენსიური ხმით. ახალშობილს არ აქვს ისეთი ძლიერი წოვის რეფლექსი, უჭირს დამოუკიდებლად სუნთქვა. გამოხატულია რესპირატორული დისტრეს სინდრომი. ყველა ჩამოთვლილი მიზეზიდან გამომდინარე, დღენაკლ ახალშობილს სამწუხაროდ ჭირდება ექიმის დახმარება იმისათვის, რომ გამოიზარდოს და გახდეს საზოგადოების აქტიური წევრი. და ქალბატონო ირმა, თქვენ ცოტა ხნის წინ საუბრობთ მიზეზებზე. ზოგადად ნაადრევი მშობიარობის გამომწვევ მიზეზებსაც რომ შევეხოთ, რა იწვევს ნაადრევი მშობიარობას და რა ფაქტორებს უნდა მოერიდონ ორსული ქალები? ირაკლი, ნაადრევი მშობიარობა სხვადასხვა სახის ეტიოლოგიური ფაქტორი, ანუ გამომწვევი მიზეზი გააჩნია. უპირველეს ყოვლისა, შეიძლება იყოს მრავალნაყოფიანი ორსულობა. ერთზე მეტი
ნაყოფის არსებობა საშვილოსნოს სკოლში. შემდგომ საშვილოსნოს განვითარების ანომალია. Მაგალითად, ეგრეთ წოდებული ორგიანი საშვილოსნო, უნაგირისებრი საშვილოსნოს არსებობა, მრავალი აბორტის არსებობა, საშვილოსნოს ყელის უკმარისობის ფაქტორი, ანამნეზში ნაადრევი მშობიარობის არსებობა. ქალის ასაკი, ორსულის ასაკი, 18 წლის ქვემოთ, 40 წლის ზემოთ. სხეულის მასის ინდექსი, როცა BMI მასის ინდექსი 18.5-ის ქვემოთ არის, 33-ის ზემოთ არის. და ასე შემდგომ. სხვადასხვა ეტიოლოგიური ფაქტორები გააჩნია ნაადრევი მშობიარობის ფაქტს. აქედან გამომდინარე, შეიძლება თუ არა იმ ფაქტორების პრევენცია, რომელმაც ნაადრევი მშობიარობა შეიძლება გამოიწვიოს და რამდენად მნიშვნელოვანია აი დროული გამოკვლევები იმისათვის, რომ მოხდეს ამ ფაქტორების ელიმინაცია. რა თქმა უნდა, როცა ექიმი, ნეოგინეკოლოგი ორსულს ღებულობს, ორსულს ესაუბრება, ანამნეზს კრებს, ცხადია, ყველა მონაცემი შეჯამების შემდგომ ექიმს შეუძლია განსაზღვროს კონკრეტული ორსული არის თუ არა რისკის ფაქტორის მატარებელი იმისა, რომ მოხდეს ნაადრევი მშობიარობა. აი, მე ჩამოგითვალეთ მიზეზები, რამაც შეიძლება გამოიწვიოს ნაადრევი მშობიარობა. ამას როცა ორსულს ღებულობთ, აუცილებლად ვეკითხებით საზღვრად. გვაქვს ხილული მიზეზები, მაგრამ ეგრეთ წოდებული ასიმპტომური ფაქტორებიც არსებობს, რომელიც უკვე ექიმის გამოსავლენია, ექიმის ყურადღება მისაქცევია, რომ არ გაიპაროს ორსულობის განმავლობაში არსებული ის ფაქტორი, რამაც შეიძლება ნაადრევი მშობიარობა გამოიწვიოს. მაგალითად, ეგრეთ წოდებული ნაადრევი საშვილოსნო შეკუმშვის არსებობის ფაქტი, რომელიც საჭიროებს დამატებით მეთვალყურეობას, კერძოდ თუ კი მოხდა საშვილოსნოს ყელის დამოკლება, რასაც ჩვენ 17-დან 24 კვირის ორსულობის განმავლობაში ვაკონტროლებთ განსაკუთრებით რისკის ჯგუფის ორსულებში, მხოლოდ და მხოლოდ ტრანსვაგინალური ეკოლოგიური მიდგომით, მაშინ ეს ორსული ისედაც გაძლიერებული რისკის მეთვალყურეობის ქვეშ გადაყავს. თუ კი საჭიროებს ასეთი ორსული, ვადებთ საშვილოსნოს ყელზე ცირკულარულ ნაკეს, რასაც ცირკნევს ვეწოდებთ, რითაც შესაძლებელი ხდება, რომ შევინარჩუნოთ არსებული ორსული. და ქალბატონებმა მაინც სულ უფრო ხშირად საუბრობენ ექიმები ბუნებრივი კვების მნიშვნელობაზე. ამ შემთხვევაში რამდენად მნიშვნელოვანია დღენაკლული ბავშვის სწორი კვება და სწორი კვების შემთხვევაში შეიძლება თუ არა იმ პრობლემების აღმოფხვრა, რომელიც ზოგადად დღენაკლულობას ახასიათებს. ბუნებრივ კვებას დედის რძეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. არა მხოლოდ დღენაკლული იატრი, არამედროული ახალშობილის, მაგრამ დღენაკლული ახალშობილისათვის ის საერთოდ შეუცვლელი ფაქტორია, რადგან უპირველეს ყოვლისა არა მხოლოდ აი ჩვენ ვიცით, რომ თითოეული ორსული ქალის ორგანიზმი გამოიმუშავებს რძის იმ კომპონენტების იმ რაოდენობას, რაც კონკრეტულად მისი მოცალყოფი ნაყოფისათვის არის საჭირო. ამიტომ ვერც ერთი სახის ხელოვნური საკვები ვერ შეძლებს დედის ბუნებრივ რძის შეცვლას. გარდა ამისა, აი თქვენ თუ მიაქციეთ ყურადღება, ძალიან ხშირად უკვე ტელევიზიაში ჩანს ფაქტები, რა თქმა უნდა გეცოდინებათ, რომ ცდილობენ ჭიქით მიაწოდონ დღენაკლ ახალშობილს დედის რძე. ჭიქით მიაწოდონ, აი მიწოდების ფორმასაც დიდი მნიშვნელობა გააჩნია. დედის რძე ის კომპონენტებისაგან, მნიშვნელოვანი კომპონენტებისაგან შემდგარი საარსებო და მნიშვნელოვანი წყარო არის, რასაც არასოდეს არცერთი ხელოვნური საკვები არ შეცვლის. დიახ, ალბათ დიდი ხნის განმავლობაში მეცნიერება ვერ შეძლებს ხელოვნურად იმ პროდუქტების მიღებას, რაც დედის რძეში არსებობს და დიდი ხნის განმავლობაში მეცნიერებს ექნებათ სიურპრიზები დედის რძის სასარგებლო თვისებებზე, იმიტომ რომ პრაქტიკულად ყოველთვის, ყოველწლიურად ახალი ინფორმაცია და ცნობები ჩნდება თუ რამდენად სასარგებლო შეიძლება იყოს და რა სასარგებლობა მოაქვს ბავშვისთვის დედის რძეს. და ბოლოს, ქალბატონებმა, რას ურჩევთ ზოგადად დღენაკლული ბავშვების მშობლებს, რა უნდა გააკეთონ და როგორ უნდა მოიქცენ? ირაკლი, მხოლოდ სანარჩევაზე გადავალთ, ერთი რამ მინდა დავამატო. დიახ. ყოველთვის ვერ ახერხებს ექიმი, რომ ორსულობა მიიყვანოს ბოლომდე. არის ფაქტორები, არის ისეთი ჩვენგან დამოუკიდებელი მიზეზები, რამაც შეიძლება ორსულობის განვითარება გაართულოს. მაგალითად, ორსულობაში არის ეგრეთ წოდებული პრეეკლამსია, ეკლამსია. მოგეხსენებათ, ეს არის იდიოპათიური იმუნოლოგიური მდგომარეობა ქალის, როცა ქალის ორგანიზმი ებრძვის საკუთარ ორსულობას.
თუკი ექიმი ცდილობს, რა შეიძლება გაახანგრძლიოს ორსულობა, რომ მოიგოს დროის მოკლე ინტერვალი ნაყოფის დისტრეს სინდრომის ჩატარებისათვის. არის გარდა ამისა ორსულობაში განვითარებული საკმაოდ სერიოზული პრობლემა, მაგალითად პაციენტის წინდებარეობა, რომელიც ძალიან ხშირად სისხლდენით ხასიათდება, ხო? ასეთ შემთხვევაში ექიმი დრომდე ხშირად ორსულობას ვერ მიიყვანს. ამიტომ მე ან გინეკოლოგი ხშირად დგება იმ ფაქტის წინაშე, რომ ორსულობა უნდა დაამთავროს ნაადრევად. მე ამის თქვა მსურდა. აი ასეთი ახალშობილები ჩვენგან ექიმებისგან, არამარტო მე ან გინეკოლოგებისგან, არამედ იმ ჩვენი ყოჩაღი და პროფესიონალი ნეონატოლოგებისგან, რომლებიც ჩვენს გვერდით იმყოფებიან, ყოველთვის განსაკუთრებული მეთვალყურეობის ქვეშ არიან. რადგან არა მხოლოდ მეანები, არამედ ნეონატოლოგები, რა თქმა უნდა ნეონატოლოგები ამ შემთხვევაში, ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ დღენაკლი ახალშობი რაც შეიძლება ჯანსაღი გაიზარდოს, მინიმუმამდე დავიდეს იმ გართულებების რისკი, რასაც დღენაკლულობის რამაც უკაცრავად რაც დღენაკლულობამ შეიძლება გამოიწვიოს. და რაც თავარია. რაც შეეხება დღენაკლი ახალშობილების მშობლებს, მე მაგალითად ამჟამად მინდა მიულოცო ერთ-ერთი მესამ ბათუმში არსებული ერთ-ერთი მესამე დონის კლინიკის ბედ პერსონალს, რომ არაჩვეულებრივად მართა ორსულობა, და ძალიან კარგ მდგომარეობაშია ეხლა ის ახალშობილი, რომლის დაბადების შემდგომ მდგომარეობა შეიძლება სავალალო ყოფილიყო. და ყველაფერი არის მნიშვნელოვანი, ყველაფერი ეხება პრევენციით. ძალიან მნიშვნელოვანია ის რჩევები, რომელზეც თქვენ გითხარით, იმიტომ რომ ამ მდგომარეობის პრევენცია შეიძლება რეგულარული გამოკვლევებით და იმ რჩევებით, რომელიც თქვენ უკვე ჩვენს მაყურებელს მიაწოდეთ პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა ქალბატონ ირმა საინტერესო სამწუხაროდ ჩვენი გააცემისთვის განკუთვნილი. დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი გააცემისთვის განკუთვნილი დრო უკვე ამოიწურა. მე წარმატებებს გისურვებ, დაგემშვიდობებით და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ შეკითხვას მე ან გინეკოლოგი ირმა რამიშვილი პასუხობდა. დღეისათვის კი სულ ეს იყო, მე ჯანმრთელობას გისურვებ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. Thank you.